თუ გყავს ელექტროსკუტერი ან არ გყავს და გინდა შენი შესაძლებლობები გამოცადო, ორივე შემთხვევაში ეს დღე შენთვისაა. 20 ივნისს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის სივრცეში იმართება ელექტროსკუტერების ჩემპიონატი Eco Smart Flow, სადაც გელოდება სამი განსხვავებული გამოწვევა. პირველი, slow ride. აქ სისწრაფე არაფერს წყვეტს. მთავარია ბალანსი, კონტროლი და მაქსიმალური კონცენტრაცია. წესები მარტივია. არ უნდა დაადგა ფეხი მიწას და უნდა მიხვიდე ფინიშის ხაზთან ყველაზე ბოლოს. ეს ნიშნავს, რომ შენ ყველაზე კარგად იცავ წონასწორობას. შემდეგი ეტაპი Smart Flow. აქ ყველაფერი მილიმეტრებში წყდება. სპეციალური ტრეკი, ბევრი ბარიერები, მკვეთრი მოსახვევები. მხოლოდ სისწრაფე არ არის საკმარისი, მართვის დროს სიზუსტე აუცილებელია. და ბოლოს დრაგი ყველაზე სწრაფი და ადრენალინით სავსე დისციპლინა. აქ თითოეულ წამს მნიშვნელობა აქვს. შენ გჭირდება რეაქცია, აჩქარება და მაქსიმალური სისწრაფე. მთავარი ერთია, ვინ იქნება პირველი ფინიშთან. გაითვალისწინეთ, ადგილზე დახვდება სრულად უზრუნველყოფილი უსაფრთხო გარემო, სპეციალური ეკიპირება, ასევე პირველადი დახმარების ჯგუფი, რათა ტურნირი მაქსიმალურად უსაფრთხო და მშვიდ გარემოში ჩატარდეს. ჩვენი გუნდი წინასწარ დაუკავშირდება რეგისტრირებულ მონაწილეებს და გაუზიარებს ყველა ტექნიკურ დეტალს. გადადი მითითებულ ბუმბულზე, შეავსე სარეგისტრაციო ფორმა და დაამტკიცე, რომ საუკეთესო ხარ. შევხვდებით კიუში.